იმისათვის, რომ გაიაროთ პირველი ეტაპის რეგისტრაცია და აირჩიოთ საგნები, უნდა დააჭიროთ საგნების არჩევას. აქ საგნები დაყოფილია მოდულების მიხედვით. როგორც ხედავთ, ყველა საგანს აქვს თავისი კოდი, დასახელება, პრერეკვიზიტი არსებობის შემთხვევაში, რომელ კურსზე ისწავლება ეს საგანი, საგნისთვის მინიჭებული კრედიტების რაოდენობა და მოდული. მოდული შესაძლოა იყოს საუდებულო, არჩევითი. ძირითადი საგნები არის უნივერსიტეტის სავალდებულო საგნები, ასევე გვაქვს უცხო ენები, თავისუფალი კრედიტები და მაინორი. მონიშნავთ იმ საგნებს, რომლის არჩევაც გსურთ. შემდეგ დააწვევით საგნების არჩევას. დააწვევით კოდის გაგზავნას. კოდი გამოგეგზავნებათ თქვენი უნივერსიტეტის ელფოსტაზე. იმეილი გამოიყურება ასე და გჭირდებათ ვერიფიკაციის კოდი, რომელსაც შეიყვანთ პროგრამაში. დააწვევით ადასტურებას. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ კურსის პირველ სემესტრში თანხის გადანაწილების საშუალება არ გაქვთ, დააწვევით თანხის სრულად გადახდას. და შემდეგ არჩეულ საგნებში გამოგიჩნდებათ თქვენს მიერ არჩეული საგნები.